საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით ტრადიციულად და დღეს ერთად გავუძღვებით 2292 ტირაჟს და გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა შეადგენს 89 725 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 27 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ასევე მინდა გითხრათ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. გამოჩნდა პირველი ბურთი, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 15. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება მეორე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეორე ციფრი არის 6. 15 და 6, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული და ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის საკმაოდ იღბლიანი ციფრი 7. 15, 6 და 7. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მეოთხე ბურთიც გზაშია და ეს არის 28. 15, 6, 7 და 28. დაველოდოთ შემდეგ ბურთსაც. ვნახოთ გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი ბურთი არის 10. ათიანით დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 15, შემდეგ 6, 7, 28 და 10. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2292 გათამაშების კომბინაცია და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია თამაშობს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთი და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 89 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 1 800 000 ლარზე მეტს. ასევე მიჩქარეთ, შეიძინეთ ჩვენი ბილეთები სახლიდან გაუსვლელად ჩვენ საიტზე loto.ge ან მთელი საქართველოს მასშტაბით. შედეგების დროა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 572-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით ეს არის 5.35 ოქროს ბურთი და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.